გამოაჩინეთ ეკრანზე გახსენით ფეიდერი. აი ეს, დავიდა. მოწვევისათვის მოგესალმებით რეპრესირებული პარტიის ოფისიდან, რომელიც სამიზნედ, ასე ვთქვათ, ივანიშვილმა ჯერ კიდევ იმ პერიოდიდან აიღო, როდესაც ის წინახელისუფლების კულუარებში კარდინალ რიშელიესავით იყო და თავადაა განცხადებული, როგორ ურეკავდა მერაბიშვილს. ეს პოლიტიკურად უვიცი და ისტორიულად გაუნათლებელი. კარდინალი რიშელიე სამი მუშკეტერი აქვს ნანახი რუზული ფილმი. პარა პარა პარადუებს ეგ და კარდინალი რიშელია ცუდი ტიპი გონია. საფრანგეთის კარდინალი რიშელიე იყო ეპოქალური მნიშვნელობის ტიპი, რომელმაც ლამის მარტო, აი ცოტა ის ექსტრავაგანტული მეფის პირობებში შეადუღა საფრანგეთი და აქცია სახელმწიფოდ, ერ სახელმწიფოდ. კარდინალი რიშელიე გონია იმის გავლენის ქვეშ. ფრანგული ფილმი არ ექნება ნანახი. აი და იმან ვაიასკი რო თამაშობს და აცხადებდა და თხოვდა რომ დაეპატიმრებიათ შალონა თელაშვილი. შემდეგ 2011 წელს, როდესაც გამბობღდა ეს სიბნელიდან და გამოვიდა პირველი განცხადებები, სწორედ ჩვენ მოგვიძღნა შალონა თელაშვილს მიუძღნა, საკმაოდ ბინძური, არაეთიკური ფორმის იყო ეს წერილები. ჩალვა ნათელაშვილის პარტიის წევრი ლაპარაკობს ბინძურ და არაეთიკურ წერილებს. რა წერილებს ლაპარაკობს? ჩალვა ნათელაშვილზე რო თქვა რომ მაგას არ გუნჩი არა 2012 წელს და წერილები რომ მოდიოდა პოლიტიკაში რო ერთვებოდა რატო და ვისთან ვითარო კონკრეტულად იყო რა თქვა. ჩალვა ნათელაშვილთან არა, იმიტომ რომ შანტაჟისტია ჩეულებრივი. ჩეულებრივი და მე მახსოვს ბიძინა ივანიშვილის სიტყვები, სადაც ამბობს, რომ ერთადერთი მილიონერიაო, რომელიც ხელისუფლებაში ვაფშე არ ყოფა, არანაირი არ ყოფა. ოპოზიციაში ფულის მშოვნელი პოლიტიკოსი. ანუ საბაზრო ღირებულება და პოლიტიკა ქცეული, ჩვეულებრივი, მარკეტ ღირებულება. ხო, ნუ მარკეტ ღირებულება. შემდეგ კარდა კარდა დადიოდა ეს რა ქვია რეგიონ და არწმუნებდა მოსახლეობას 2016 წელს, რომ ლეიბორისტული პარტიას ლახავს ახლა რეიტინგს და ეს იქნება ქვეყნის დიდი უბედურება თურმე და ყველაფერი გააკეთა იმისათვის. ვინდა ერთამი, ვინ დადიოდა კარდა კარდა? ბიძინა ივანიშვილი დადიოდა და ლახავს რეიტინგს ასე. არა, მოიცადა ბიძინა დადიოდა კარდა კარდა ამბობდა რომ ლეიბორისტები ეს ცუდები არ ებრძოდა სინამდვილეში ლეიბორისტებს ეგ მე არ მაქვს, იმიტომ რომ იცოდა თავარი ძალა სად იყო. ერთი წუთი ლახავს რეიტინგს ასეშნავს ჭდილარია. ხო, არა ეგ გასაგებია კუთხური ფორმა ლახავს, ანუ present continuous რა is going არ მინდა ეგ რაღაცა ბაზარი კაცო, რას ნიშნავს ლახავს რეიტინგს? არა, შეურაძალა. ეხლა ლახავს, ამ მომენტში ლახავს. რას ნიშნავს ლახავს? შელახავს ღირსებას. არა, არის, ვერ მიხვდა. რეიტინგი კი არ უნდა ერთქვა. ბარიერი უნდა ერთქვა. ლახავს ბარიერი. მართო. აბარა შალა. აუ, მე როგორ დაუძე. ლახავს რა. ბარიერი. მე ვფიქრე, მე ვფიქრე იმის თქონდა რეიტინგს უგდებსო რა. არა, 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 გადალახავსო. არის ის ლაპარაკი. 5%-ია ბარიერი. აა, გავიგე. So, okay. კარდა კარდა დადიოდა, ეს რა ქვია რეგიონ და არწმუნებდა მოსახლეობას 2016 წელს, რომ ლეიბორისტული პარტიას ლახავს ახლა რეიტინგს და ეს იქნება ქვეყნის დიდი უბედურება თურმე და ყველაფერი გააკეთა იმისათვის. ანუ 5%-ია ბარიერი. და გაზეთი და პერსონალურად მოგვიწვა გაზეთი და ყველა ოჯახში ჩამოარიგა. მე არაფერს არ ვამბობ იმ ტროლებზე, ბოტებზე, სპეც დაქირავებული, აი აგენტურა რო ყავს სულს დაქირავებული და ჟურნალისტები რო აქ დარქმეული და 1000 ბინძურეს აწერინებ ჩვენზე, მრავალი არჩევნები გაგვყალბა და ეხლა მოკურეთ რო როგორი ფორმით, ანტიკონსტიტუციური ფორმით უკანონოდ შეგვიწყვიტა უფლებამოსილება. აი, ეს ჩემზე უნდა ეთქვა, იმიტომ რომ 2016-ში მე ძალიან ცნობილი აკრედიტაციის გარეშე იყო. აი ის რო ვამბობ რა, ვირთული აფეთქების შემდეგ ადამიანები რო ზომებად გადაიქცევიან, მაგის სანათესაო იყო იქა და ინაღამ შემჭამეს. მაგრამ ტიჭკინა თევზის სუნი აგისო, ხო? კი. შავა. მაგრამ ანუ ამ კაცის გოვას წარმოდგენაში, ანუ მედია ისევ რომ მხოლოდ მხოლოდ გაზეთია, ხვდებით? მარტო ბეჭვიძე ლაპარაკობს. ამ კაცს ტელევიზია, ინტერნეტი ვერ. ამას ინტერნეტი არა, გაზეთიო ბიჭო. როლი და ბოტებიც გაზეთშიო. ეხა ვისთანაც არიან, ეხა მაგათთანაც აღარ არიან, მაგრამ ხო მიეკედლნენ ერთ პერიოდი მათ ნაციონალურ მოძრაობას და მე რეგვარამიამ რო რეიტინგები არ დაუწერა, ხო, რო გაბრაზდნენ.
მაგ კომედი შოუს კრეატიულმა ჯგუფმა, რომლებიც ამ სკეჩებს აკეთებს, ადრე ლეიბორსტულ პარტიაზე, როგორც მთავარ ოპოზიციურ ძალაზე გააკეთა, ოპოზიციურ სახეხატად გამოიყვანეს, რომ პიჯაკში რო კალბასი აქვს ჩადებულიაც გააბჭავებენ და რაღაც, აი აკუბარდია მედიაში, რაც არის, ესენი არიან პოლიტიკაში, მართლა ეგენი არის. მართლა ეგენი არის. აი ვისთან არის? ხლისტები არის. ხო, ვისთანაც ეს. არა, ხლისტებს რას ვერჩი, ხლისტები არის. ხლისტები მაყუც აკეთებს. რომელიც? არა, აქ შალვა აკეთებს მარტო მაყუც, იერარქია ისეთი აქვს. ბიჭო, ბრიტანული პოლიტიკური კომედია, სატირა ხო გინახავს? როგორ არა, ბევრი. წილის მაქვს აკეთებს. განსაკუთრებით სატელევიზიო პრემიერ-მინისტრო მაქვს აკეთებს. კი, აი, ეს კი ბატონო. ხო, ეგ ძამაგარია. დაკითხული მაქვს და. აა, დაჟდაკითხული. ხო. ამათ რო პროსტა და უყურო და არ უყურო როგორც რო აი საინფორმაციო გამოშვებაში ერთვებან, რო სიუჟეტიან რაღაცა. ეგრე რო უყურო. არაფრის შეცვლა არ დაგჭირდება. ვაფშე. პოლიტიკური კომედია რა, არ არის ბრიტანული უმორი. მე ეს ქართულია. აჰო. რა მინდა პოლიტიკური კომედია არის. კაცი გამოდა. ანუ უყურე, წარმოგი რა მაგარი ხუმრობაა. პერსონაჟს რო უწერ რა, ვიღაც პერსონაჟი რო ყავს პოლიტიკოსი, რომელსაც აქვს პრეტენზია რომ ქვეყანა უნდა ჩაბარდეს რაღაცები და რო იწખებს საუბარს, რომ აი დღეს დღევანდელ სამყაროში 2022 წელს მე ღირსებას მილახავენ გაზეთებით.